2010 წელს ახალი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი შევიდა ძალაში, ითვლებოდა რომ ეს იყო განსაკუთრებული რეფორმა. Ჩვენ ვახორციელებდით მონიტორინგს ამ კანონპროექტ ამ კანონის დანერგვის და პრაქტიკაში აღმოჩნდა როგორც მოსალოდნელი იყო ძალიან ბევრი პრობლემა. Რეალურად ვერ უზრუნველყოფდა ეს კანონპროექტი მართვაჯულებს, სისხლის სამართლის მართვაჯულებს, ჩემი აზრით სამართლიანად და თანასწორ გარემოებებში მიმდინარეობას და ფიქრობთ რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა როგორც პრაქტიკაში, ასევე თვითონ კანონმდებლობაში. Პირველ რიგში მხარეთა თანასწორობა, ეს არის მთავარი ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი პრინციპი სისხლის სამართლის მართვაჯულების, ანუ ორივე მხარეს ბრალდებას და დაცვას უნდა ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები, რომ განახორციელოს თავისი ფუნქციები. Მაგრამ რეალურად ეს ბალანსი არის დარღვეული, ბრალდების მხარის სასარგებლოდ და დაცვას არ აქვს შესაძლებლობა, რომ თანაბრად მოიპოვოს მტკიცებულებები და თანაბრად ანუ იმუშაოს ისე როგორც საჭიროა. Ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ერთის მხრივ ამას ჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები, ხოლო მეორეს მხრივ თვითონ სასამართლოებმა უნდა შეცვალონ პრაქტიკა, ზოგიერთ შემთხვევაში ძალიან ცუდი პრაქტიკა, რომელიც არის დამკვიდრებული. Განსაკუთრებით მაგალითად აღკვეთი ღონისძიებების შეფარდება, ანუ აღკვეთად პატიმრობის შეფარდება წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ პრობლემას უშუალოდ პრაქტიკაში. Ჩვენ ეს ყველაფერი გვაქვს გაანალიზებული, რა ხარვეზები არსებობს როგორც კანონში, ასევე პრაქტიკაში რეები გამოვლინდა და შევთავაზებთ როგორც პარლამენტს გარკვეულ რეკომენდაციებს, ასევე თვითონ სასამართლო სისტემას. Იუსტიციის სამინისტრო აპირებს სისხლის სამართლის სისტემაში არსებული გარემოს გაუმჯობესებას. Ამ მიმართულებით პირველი ნაბიჯები, როგორც ისიც უკვე გადაედგა, როდესაც ჩვენ გამოვედით ინიციატივით, რომ საჯელის, ასე ვთქვათ, შთანთქმის პრინციპი აღადგინოთ. Ჩვენ ასევე სურს საპროცესო მიმართულებითაც მუშაობა, ამ მხრივ არაერთი ნაბიჯი გვაქვს დაგეგმილი უახლოესი სამი თვის განმავლობაში. აქედან გამომდინარე საიას და სხვა სამოქალაქო სექტორის ორგანიზაციების მოსაზრებები, რეკომენდაციები, წინადადებები ამ მიმართულებით ჩვენთვის განსაკუთრებით ფასეულია. მთლიანად სამოქალაქო სექტორის წინადადებები ამ მხრივ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ დავესწრებით ყველა ასეთ შეხვედრას თუ ფორუმს, რათა ვიმსჯელოთ საჯაროდ ასეთ პრობლემებზე და შემდეგ გავსახოთ ეს ყველაფერი იმ კანონპროექტებში, რომლებსაც მოამზადებთ. ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა ეროვნული სასამართლოს განაცხადება.